რუსმა სამართალდამცველებმა მოსკოვის ტერაქტების შემსრულებელი თვითმკვლელი ტერორისტი ქალების ბაზას მიაგნეს. ამის შესახებ რუსულენოვანი გამოცემა გაზეთა როი უწყება. რუსეთის უშიშროების და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა პადმოსკოვიაში ისბინა აღმოაჩინეს, რომელიც კამიკაძეებისთვის მათმა თანამზრახველებმა დაიქირავეს. სამართალდამცველებმა ბინის ჩხრეკის დროს დაახლოებით 1 კილოგრამი ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოაჩინეს. ბინა ვინმე ალექსანდრ კოლოსოვზეა გაფორმებული. მეზობლების განცხადებით ბინა მუდმივად გაქირავებული იყო, თავად მფლობელი კი არავის უნახავს. მეზობლები ასევე ამბობენ, რომ ხშირად ხედავდნენ მამაკაცს, რომელიც შემდგომში 22 წლის დაღესტნელი აჰმედ რაბადანოვი აღმოჩნდა. გამოძიების ინფორმაციით თვითმკვლელი ტერორისტები მოსკოვამდე სწორედ აჰმედ რაბადანოვმა მიაცილა.